გამარჯობა, ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება 2 ნოემბერს განვითარებულ ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. Amev liderop. Sagarajo Shualedur archevnebshi Tamar Khidasheli liderobs. Sheitsloba tu ara shedegebi Irmainashulis sasargeblot tu ujarmis ubnis khmebi gaukmdeba. Mă mac 45.5% calbaton Irmainashulis 45.83% Kartuli chacham soplios inovatsiur sasmeleps shoris mokhda ra zarmatebas moutans es sakartvelos. Bolos da bolos da pasta glehis shromad. Rotsa vrekav chemi khma memesmis. Ese igi rotsa mismes. Isminebat tu ara sakartveloshi telefonebi da ra itvleba qolaze usaptqo komunikatsiis sashualebad. Ese fikro pro ismes. Da rugjer unda isminebode ese rasaketse ikneba saubare. Gurjanis gamgeblis angarishi sazogadoebas ra gaaketa man 1 tsqlis gamolobashi da rogor afaseben mis mushaobas gamokitkhuli respondentebi. Itat infrastrukturi proektebi ak atkomauda, nu socialul pachetul colapri. Zebii, sclebi, pacheta, soprem să ne otebi. Păi, tu te am taurobam, raga, cheta, cargi. Aha, s-a apreșit. Ucanul s-a uitat colapri. Răschia Gergidze upa suhebski, tuhebski, asrula tu aramantina sarčeno da pirebebida, răsca aketeps darčeni liorit ritka malobaši, kamo uida tu ara rajonis chemtoneluba i sebe carga drogorc business akmienoba. Sagamom shudobisa. Sagarajo Shualedur saparlamento archevnebshi tsinastare shedegebit kartuli otsnebis kandidatma Tamar Khidasheli gaimarjva. Man Patriota Alliance-is liders Irmainashulis archevnebi 559 khmit mougo. Inashulma amorchvelta khmebis 45.83%, kholo Khidashelma 49.5% miigo. Me11 saulkho saarchevno komissiis tamjdomaris informatsiit am droistvis 50-ve ubni shedegebi datulelia. Manna Barikhashulma komentari ujarmis saarchevno ubantan dakavshirebitats გააკეთა. Tamar Khidasheli კი ამბობს, რომ უჯარმის ხმების გაუქმების შემთხვევაშიც კი იგი გამარჯვებული იქნება. შემოვიდა საჩივარი და საჩივარში მოთხოვნილი არის გადათვლა უბნის განიხილავს კომისია იმშელებს და მიიღებს გადაწყვეტილებას, როცა იქნება გახსნა. Centralul meu s-a arătat comisia că am avut un ședere de gebi, am ședere de smihedvit. Am avut liderop, am avut sormezat hamteli hutim, iată de procente, calbaton irma inașul sormezat hutim teli hutim, iată de sami, iată de procente. Im șent hovașit că e tu ujar mi ședere de gebi, s-a mers aftre de mucreba, s-a zgamă uric hao, mi-a picat prom aranairi s-a putzuali romes ubani, pa s-a zgamă uric hao, s-a arsebobs. Im șent hovașit că e schmebit s-a marșat valut, mi-a intit ținuara serom. Asta e un problem cu problema. Politologii Mamuka Arashidze îmi cesis ca ukmeba sitxos, romlitat jaliskatsebi majoritarul archevnebshi monatseleoben. Misive gantsxadebit Sagarajoshi shualeduri archevnebi shedegebi garkoutsilat prognozirebadi iqo, radganats khelisupleba shualeduri archevnebi arasdros tsaugia. Jaliskats sheileba iqos Sagarajodan tsarmoshobit, magram sheileba iqos absolutno sva rayonidan da praktikulat irchevs istvis utsxo rayonis deputats, ras ar aris sori. Magram tavari is ari, tavari mteli cinizmi imashi, ar zalien kargat makhsovs ai am liderebis, dges ro parlamentshi arian, kartuli otsnebidan, mati akhshpoteba, rogor sheileba amis gaketeba, chven avsot na shotsvalot es tses. Qurshi makhs kideva, tsokrot ar masakheleb ekhla sakhelebs. Es erti. Meore mevtvli rom aseti demonstrativuli monatsileobis miqebis upleba ar khonda sakartvelos mtavrobis zarmomadgenlebs amarchevnebshi. Kartuli chacham soplios inovatsiur sasmeleps shoris mokhda mezarmobis gamitarebis saagentos iniciativit kartuma kompaniema soplios inovatsiuri sasmelebis konkursshi miiges monatsileoba da mesami adgili daikava. Konkursshi 40 kveqnidan 360 nominanti 26 kategoriashi svadasva titulis mosapaveblad ibrzoda. Mezarmobis gamitarebis saagentos shefasebit es zarmateba mishnolovani miqtseva da khels sheuqobs kartuli chachis sazghrobs migma popularizatsias. Utskhveli investorebisa da saertashoriso მყიდველების დაინტერესებას. Ეს ფრიაცასია მონოფაქტია, რომ ნამდვილად ბოლოს და ბოლოს დაფასდა გლეხის შრომა და ჩვენი კახელი გლეხის დაკოჭილი მაჯვენიდან მოყვანილი ეს ყოველივე, რასაც თქვენ აქ უყურებთ, არაკი. ეს რა თქმა უნდა შეუწყობს ხელს ჩვენთან ტურიზმის განვითარებას, ეკონომიური სიდუხჭირის შეფსუბუქებას. Ყოველივე გლეხი რატომღაც მე ღმართ მიჯერა რომ ამოისურჩქებს და ცოტა წინსვლა იქნება შედარებით.
საზოგადოებაში გავრცელებული აზრით ვაიბერი კომუნიკაციის ერთ-ერთი დაცული საშუალება იყო, რომელიც არის მინებოდა. Თუმცა ეს სტერეოტიპი დაირღვა და დღეს უკვე უცხოეთში პოლიტიკოსებმა ვაიბერი, ვოტსაპი და ტელეგრამი ჩაანაცვლეს. ისინი ჯერჯერობით კომუნიკაციის ყველაზე უსაფრთხო საშუალებად ითვლება. Ის მინება თუ არა მობილური ოპერატორები ამაზე დღეს გურჯაანში გამოკითხვა ჩავატარეთ, ნახოთ რა უპასუხეს გიორგი ბაღანაშვილს. Gurjanis gamgebli sangarishi sazogadoebas Gia Gergidze mamomchovlebtan tavi infrastrukturuli proektebit, socialuri serviseebisa da kulturuli sferos gaumjobesebit moizona. Erti tslis mushaoba sheajama sakrebulos tamjdomarebats. Ramdenad naqopieri iqo erti tseli da rogor sheajameben rayonis khemtsvanelobis mushaobas, es kitkva rigit mokhalakhebsats dausvit, Vera Yeshvili ganagrdzobs temas. Tu ragaket da Gurjanis municipalitetchi ertits lis manzilze gamgebelma Gia Gergidzem tavis amomrchovlebs gatsavlis samushaoebis tsliuri angarishi tsarudgina. Municipalitetis khamtsvanelma vtsladisaobra im proektebze romis ganxortselebats 2014 tslis meore nakhvridan daiqo. Prioritetul mimartulebat ki infrastruktura socialuri servisebis gaumjobeseba da kulturuli sfero daasakhala. Mis informatsiit infrastrukturul samushaoebze 290610 lari daikharja. Regionuli ganvitare bis fondis dakhmarebit ki soplebis did natsils tsqlis da gzis problemebi mouqvardat. Erti tslis ganmavlobashi ganxortselebuli infrastrukturuli proektebis sakrebulos tavmjdomare Vano Beridzishvilmats sheajama. Shekhvedras munitsipalitetis qvela soplidan daestrnen. Ratsaleje tslis bolo araris, magram ube shedegebi faktura damdgaria. Rayonshi da gageta, munitsipalitetshi da gageta, zeitsat infrastrukturuli proektebi ak. Atkoma unda, ano socialuri paketi kholakri. Codat factura trebuie să se ducă sub latina telia, la urmă cu telia, la bagheta, ani la modele proiecte, da sau tare goli, ma grau, ce spun de data de ba. Sigur, n-am dulat, nici tu leoni și afodra, imitor, ce în țarul dugine, tchar, musah leobas, ce în țulis, ce ma geame beli, ragaketa, ragaketa, trasbe cum am tare, mama va și ragaketeva. Și uite, da, am să fi trebuit, nu sau voi. Am găbel ma țara dugina, angarișe, ori testat cum e, ori testat cum e, să-și cam curțele boli, ori socialuri, să-i culturul organizeze. Ძალიან საინტერესო ანგარიში გამოვიდა, როგორც ამოჩნდა, ძალიან ბევრი ამე გაკეთა. პრობლემები ბევრია, რა თქმა უნდა, როგორც სოციალური, ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით. გამგეობა ამას აქტიურად მუშაობს. დღევანდელი შეხვედრით მე ძალიან კმაყოფილი დარჩი და აღფრთოვანებული ვარ. Მე ვიცოდი ეს ყველაფერი რო კეთდებოდა რაიონში, მაგრამ ძალიან გამიხარდა, რომ მოსახლეობამდისაც მივა ეს ყველაფერი, ეს სიკეთე. Da, ჩვენს მუნიციპალიტეტში გაკეთდა. Გამგებლის ერთწლიან მუშაობას გურჯაანში შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოკითხული რესპონდენტები კი ასიაფასებენ. ჩვენ კმაყოფილები ვართ მოსავლის აღების მიზნით. დროულად ჩაბარდა ფულიც სრულად მიიღო ხალხმა. ველი სიხიდან ავარო, მოწესრიგებულია წყალიც გზაც. ძირითად გზები, წყლები გაკეთდა გზები. Ура, как это? Я пессимист по чему, то есть, как зэби, экзепсис сильно сакатели национальный. Повезло. Да, ахал сарапе шеет. Укан завида ყველაფერი. Гзеби, цклеби гакеда, софреб шагаотები არ. Нормалურად. Адриндელზე უკეთესად არის. Да ехле данарчენი რა, ჩვენ სოფელში цклеби гакета, სასაფლაოს гзеби მოხრიშეს. Ахашенში. Kuchevshi tsqlebi ari normalulat ari qolapher. Daertot amtavrobam ra gaaketa kargi. Ai me pensioneri katsi var. Ra gaaketes. Es iqo bagati archevnebi. Tsqali moguitsesik da mi arashendeli var da tsqali kargat qovs da. Gzebi igivia danacheni. Shezadreblobis pargnebshi. Sheileba itkva ro mushobs.
შესაძლებლობის ფარგლებში, ფინანსები აკლიათ. Გამგებლის შეფასებით, ამ ერთ წელში ბევრი რამ გააკეთა, თუმცა ამბობს, რომ გასაკეთებელიც ბევრი დარჩა. Გამგებლის ერთი წლის საქმიანობაზე უფრო ვრცლად გია გერგიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ბატონ გია, მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Პირველ რიგში, როგორ შეაფასებთ თქვენს მუშაობას ამ ერთი წლის განმავლობაში? Ну, როგორ შევაფასებდი ერთი წლის მუშაობას? Მე მგონი მაგას ჯობია ეს თვითონ მოსახლეობამ შეაფასოს, მაგრამ მე მაინც ვიტყვი, რომ იმასთან შედარებით, რაც გაკეთდა შარშან, წელს მარტო რეგიონალური დაფინანსებიდან, რეგიონალური ფონდიდან გურჯაანის მუნიციპალიტეტს, რაიონს გამოიყო 1.600.000 ლარზე მეტი, რაც დაიხარჯა ინფრასტრუქტურულ პროექტებში. Და მე ყველაზე ძალიან კიდე მიხარია ის, რომ გურჯაანში, ქალაქ გურჯაანში ორი საბავშვო ბაღი გაკეთდა თანამედროვე მოთხოვნილებების შესაბამისად. Ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე ეს ინიციატივა და აქამდე საბავშვო ბაღებს არ ჰქონდა არც გათბობა, არც ხელწყალი და დღეს მე მინდა სიამაყით განაცხადო, რომ ეს ჩვენი დამსახურებაა, რომ ორ საბავშვო ბაღს აქვს ხელწყალი და გათბობა. Და კიდე ორი საბავშვო ბაღი ქალაქ გურჯაანში უკვე გაისად 2016 წელს გაკეთდება. ბატონო გია, თქვენი ერთ-ერთი წინასაარჩევნო დაპირება იყო, რომ გურჯაანს აუცილებლად ექნებოდა 24 საათიანი წყალმომარაგება. რატომ ვერ შესრულდა და როდის მოგვარდება ეს? Რაც შეეხება გურჯაანის წყალმომარაგებაზე, ეს დაპირება იყო გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიიდან, სადაც მართლა მთავრდება სარეაბილიტაციო სამუშაოები, ამ თვეში ნოემბერში უნდა დამთავრდეს. გაკეთდა სულ ახალი ტრასა, მოეწყო წყლის საქაჩიდან ქალაქამდე, რაც უკვე შესამჩნევად გაზრდის წყლის დებეთს. Და უკვე გაერთიანებული წყალკომპანია, როგორც გვპირდება, დამთავრდება ეს სამუშაოები, 24 საათიანი მომარაგება უნდა ჰქონდეს გურჯაანს. წინასაარჩევნო დაპირება იყო ასევე კულტურისა და დასვენების პარკის აღდგენა, აპირებთ ამის გაკეთებას. კულტურისა და დასვენების პარკის აღდგენა ნამდვილად გვინდოდა და გვინდა, და ეს დღის წესრიგში ისევ დგას. უბრალოდ ამ მის აღდგენას სჭირდება ძალიან დიდი თანხები, რომ იქ მოეწყოს ის ინფრასტრუქტურა, რაც ესაჭიროება კულტურისა და დასვენების პარკს. Ამ თანხების გამონახვის შემთხვევაში და იმედი მაქვს, შეიძლება ეს გაისათაც მოხდეს, მაგრამ ჯერ ზუსტად ვერ გეტყვით, ამაზე მუშაობა მიდის. მაგრამ და გვინდა, რომ ეს პროექტი მართლა განმახორციელდეს და გურჯაანს ჰქონდეს შესაბამისი კულტურისა და დასვენების პარკი. Სანამ გამგებელი გახდებოდით, თქვით, რომ თქვენი სურვილია გურჯაანი იყოს წარმატებული, ყველა ცხოვრობდეს კარგად, გაჭირვებული არ იყოს, ყველას მაქსიმალურად დაეხმაროთ. Ფიქრობთ, რომ ეს ნაწილობრივ მაინც გამოგევიდათ? ხო, მე ეს ჩემი სურვილიც არის და ეგ არის დღევანდელი ჩვენი სახელმწიფო სურვილი. ამაზე თქვენ იცით, რომ ცენტრალური ხელისუფლება ზრუნავს, ჩვენს მაქსიმუმს ვაკეთებთ. თქვენ კარგად იცით, რომ შაშანაც და წელსაც თველი კარგად ჩატარდა. ადრე ატამი მაგალითისთვის ავიღოთ, გაუყიდავიროთ შეგოდა გლეხს, წელს ხელიდან სტაცებდნენ და საკმაოდ კარგი ფასებიც იყო. ეს ყველაფერი განაპირობებს თითოეული ოჯახის კეთილდღეობაზე და თითოეული გლეხის კეთილდღეობაზე, რაც კეთდება დღეს მაგალითად სოფლის მეურნეობაში, რაც კეთდება იგივე ინფრასტრუქტურაში. ეს ერთი ხელის მოსმით და ერთ დღეში ეს ყველა პრობლემას ვერ გადაწყვეტ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ცენტრალური ხელისუფლება და ჩვენ სულ ყველა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველაფერი ისე მოვაწყოთ და ისე გაკეთდეს, რომ მოსახლეობის ცხოვრების დონე გაუმჯობესდეს. თქვენი აზრით, ამ ერთი წლის განმავლობაში რაიმე შეგეშალათ, რაიმე შეცდომა დაუშვით, რასაც გამოასწორებდით? Ну, ახლა შეუცდომი არავინ არ არის, მაგრამ ისეთი შეცდომა, რასაც ვნანობდეთ და რასაც ესეთი, მე მგონი, არაფერი არ დაგვიშვია. უბრალოდ მე გული მწყდება იმაზე, რომ ეს ჭაბურღილების პროექტები მიმდინარეობს ამჟამად და თავის დროზე ვერ მოასწარეთ სხვადასხვა ობიექტური პირობების გამო, ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო. მაგრამ წლის ბოლომდე დამთავრდება. უბრალოდ მაღაზე წყდება გული, რომ ჩვენ გვინდოდა ეს ზაფხულში უკვე დამთავრებული ყოფილიყო. უბრალოდ ცოტა დროში გაგვეწელა ეს. ბატონო გია, პირადად თქვენ გადანაშაულებთ სამსახურიდან გათავისუფლებაში საბიბლიოთეკო გაერთიანების ყოფილი ხელმძღვანელი მზია გლურჯიძე. მის ინფორმაციით, მათ ნაცვლად კადრები ნაცნობ მეგობრობით დაასაქმეთ. რა კომენტარს გააკეთებთ ამაზე და საინტერესოა, რა კრიტერიუმით შეარჩიეთ მაია ბეროშვილი? Ну, მან მოხდა მუზეუმების და საბიბლიოთეკო და სამუზეუმო გაერთიანებების შეწყვმა 2 IP-ს, იმიტომ რომ ჩვენ თვლიდით, რომ ძალიან ბევრი
თანამშრომელი იყო აქ დასაქმებული, რომელიც არ იყო საჭირო. Მოახდინეთ ოპტიმიზაცია, დირექტორი შევარჩიეთ იმ პრინციპით, რომ არის ახალგაზრდა ენერგიული, კარგი უნარების მქონე მენეჯერი, რომელიც უკვე თვითონ არეგულირებს ამ გაერთიანებაში თანამშრომელთა დანიშნას. Ki aris pasul xgebeli, ase rom ekhla, nu ginda argina bolos qolapes mais gamgebels abralebs, magram nu me gazlebt situatsia geundebit, rom ak chemi chareva arafer shuashi arari, tviton adgilze tsqels direktori vis datoebs da vis gaushebs. Tkveni rogorc rayonis gamgeblis azrit samartliania marchinal dakargoli specialobashi umaglasi ganatlebisa da didi stazhis mkone tanamshromlebis samsakhuridan datkhovna. Zitra vins atskhadebs ois profesionali gaushes da sva miigres. Este este tavizorul de însinț ასევე იყვნენ მიღებული და შეიძლება მაგაცეც ესე ამოდნენ, მაგრამ ესე არ არის, იცით, ნუ თაობები იცვლება, მოდიან ახლები და მათ პროფესიონალებს და მათ შესაძლებლობებს დრო გვიჩვენებს და მე მგონი ყველაფერს მალე დაინახავს მოსახლეობა, იგივე ბიბლიოთეკებში როგორ შეიცვლება სიტუაცია, იგივე მუზეუმებში როგორ შეიცვლება სიტუაცია, ეს გამოჩნდება და რაც შეეხება მარჩენალ დაკარგული თანამშრომლების მარჩენალ დაკარგული ოჯახებიდან am თანამშრომლების განთავისუფლებას, სიმართლე გითხრათ, მე მაღაზე საქმის კურსი ნამდვილად არა ვარ, მე მაღაზს გადავამოწევ, თუ ესეთი რამე ესეთი არის დაშვებული მან, გამოუსწორებელი არაფერი არ არის და მაგის გამოსწორება შეიძლება. ასე რომ მაგ საკითხით მე დავინტერესდები და გადავხედავ. ბატონგია, კიდევ ორი წელი დაგრჩათ და რისი გაკეთება გინდათ ამ ხნის განმავლობაში რაიონისთვის? Ამ ორი წლის განმავლობაში ეს გეგმები, ნუ გზადაგზა ახლა ახალი თემები გაჩნდება, ახალი მიმართულებები, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად მე ვთვლი, რომ დღეს რაც კურსიც აქ აღებული ჩვენ სახელმწიფოს, ეს კურსი გაგრძელდება სოფლის მეურნეობაში, ინფრასტრუქტურულ პროექტებში, რომ გასაკეთებელი ბევრი დარჩა, იმიტომ რომ წინა წლების განმავლობაში თითქმის არაფერი არ კეთდებოდა. ხო, და მე ძალიან ბევრი გზა არის შესაკეთებელი სოფლებში, ძალიან ბევრ სოფელში ისევ წყლის პრობლემა და ეს ყველა ეცნებით, რომ ყველაფერი გადავწყვიტოთ. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება ყველაფერს 100%-ით შეუძლებელიც არის, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველაფერი მოვაწეს როგორც და ყველაფერი ჩავაყენოთ იმ კალაპოტში, რაც ასე ჭირდება დღეს მოსახლეობას. Თქვენი აზრით, ისეთივე წარმატებით უძღობით რაიონს, როგორც თქვენს ბიზნეს წლების განმავლობაში? Ну, ყოველ შემთხვევაში მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გამგებლის ადგილზეც ვიყო ისე, როგორც ვიყავი დაუშვათ ჩემს საქმიანობაში. Მაქსიმალურად ვცდილობ. Დიდი მადლობა ჩვენს კითხვებს გურჯაანის გამგებელი გია გერგიძე პასუხობდა. 2016 წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობის მოხალეები კვალიფიკაციას აიმაღლებენ. ამისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 20,000 ლარი გამოიყოფა. ტრენინგები 5 საკითხზე ჩატარდება, სწორედ ეს და კიდევ სხვა საკითხები განიხილეს დღეს საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებმა. მათ ასევე ბიუჯეტში შეცეტან ცვლილებებსა და საპრივატიზაციო ნუსხის დამტკიცების შესახებაც იმსჯელეს. Ადგენილების შესაბამისად შევიმუშავეთ ტრენინგ გეგმა 2016 წლის და იცით, რომ ეს გეგმა შეიძლება განხორციელდეს სახელფასო ასიგნებების არანაკლებ 1%-დან. ეს თანხა მთლიანად იქნება ათვისებული 2016 წელს და საჯარო მოხელეები 5 თემატიკით გაივლიან კვალიფიკაციის ამაღლებას. 2 ნოემბერი მამა გაბრიელის ხსენების დღეა. წმინდა ღირსი მამა გაბრიელი არის კაცობაში გოდერძი ურგებაძე 1929 წლის 26 აგვისტოს თბილისში დაიბადა. ის იყო პირველი, ვინც კომუნისტების დროს ბერადაღი კვეცა და ეკლესია აშენა. მამა გაბრიელი ბოლო წლებში ცხოვრობდა მცხეთის დედათა მონასტრის ტერიტორიაზე არსებულ მეფე მირიან მესამის კოშკში. 1995 წელს ბერი წყალმანკით მძიმე დაავადდა. მამა გაბრიელმა საკუთარი გარდაცვალების თარიღი წინასწარმეტყველა 1995 წლის 2 ნოემბერი. გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ გაბრიელ ბერი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. 2012 წლის 20 დეკემბერს კი საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ მამა გაბრიელი წმინდანად შერაცხა და მისი ხსენების დღეთ 2 ნოემბერი დააწესა. წმინდანის საფლავზე ჩაუქრობელი კანდელიდან აღებული ზეთი სასწაულებრივი კურნების თვისებით არის ცნობილი, როგორც საქართველოში, ისე მის საზღვრებს გარეთ. ეს ფენომენი მეცნიერულად დღემდე შეუსწავლელია. Დღემდე დღეს არის ხსენება წმინდა მამის, ჩვენს ღირს მამის გაბრიელ ურგებაძის ხსენება. Ესე ვთქვათ, მართლაც თანამედროვე წმინდანი, ჩვენი
უბრალოდ მისი ეპოქის ხალხი ვარ ჩვენ და ჩვენი ეპოქის მინდანი არის. Მე გილოცავ დღევანდელ დღეს мама გაბრიელმა აჩვენა ძალიან კარგი მაგალითი თავდაბლობისა თითოეული ჩვენგანის სასწავლებლად ძალიან კარგი მაგალითი თუ როგორ შეიძლება დღევანდელ პერიოდში ადამიანმა ღმერთი ადიდოს. Ველისციხის ღვთისმშობლის სახელობის ეკლესიასთან გაიხსნა საქველმოქმედო ფონდი ვიზრუნოთ ერთმანეთზე. Ფონდის მიზანი სოფლის გაჭირებული ოჯახების ნებისმიერი სახით დახმარება. Ეს იქნება საკვები, ტანსაცმელი თუ ფულადი შემწეობა. Ფონდი ვიზრუნოთ ერთმანეთზე საზოგადოებას მოუწოდებს, რომ ჩართონ ამ პროექტში და მონაწილეობა მიიღონ უკიდურესად გაჭირებული ადამიანების დახმარებაში. Გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. Საქართველოს პრემიერ-მინისტრის ორდღიანი ოფიციალური ვიზიტი ესტონეთის რესპუბლიკაში დაიწყო ქართული დელეგაცია, რომლის შემადგენლობაშიც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სოფლის მეურნეობისა და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრები შედიან ტალინში იმყოფება. ვიზიტი პრემიერის ესტონელ კოლეგასთან ტაავი რივასთან, ასევე ესტონეთის პრეზიდენტსა და პარლამენტის პრეზიდენტთან შეხვედრებს ითვალისწინებს. Ქართული დელეგაციის ვიზიტის დროს ტალინში თბილისობა 2015 გაიმართება. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიხეილ სააკაშვილის გიგა ბოკერიასა და ნიკა გვარამიას სატელეფონო საუბრის ჩანაწერებთან დაკავშირებით უკრაინის პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოს წერილი გაუგზავნა. Ღარიბაშვილს მიაჩნია, რომ მასალა არსებული ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართულ განცხადებებსა და ანტისახელმწიფოებრივი ძალადობრივი ქმედებებისკენ კონკრეტულ მოწოდებებს შეიცავს. Ირაკლი ღარიბაშვილი პოროშენკოს ამ საკითხით დაინტერესების თხოვნით მიმართავს. „საქმიანი წერილია, რომელიც ითვალისწინებს ქართულ-უკრაინული ურთიერთობების განვითარების ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნაწილსაც და მეორე მხრივ თავად უკრაინის უსაფრთხოებას, იმიტომ რომ იმ საუბრებიდან და იმ აქტიობებიდან გამომდინარე, რასაც სააკაშვილი უკრაინაში მართავს, თუნდაც საქართველოსთან მიმართებაში რამოდენიმე ასპექტიანია თავისი საფრთხეებიდან გამომდინარე. Უკრაინის ხელისუფლებამ თავისი ეკონომიკებს უნდა მიხედოს და ის რაც საერთაშორისო დიპლომატიური წესებია, მინიმალური წესები, ისინი უნდა იქნას დაცული. ეს რა ყველა უნდა ვაზროვნებდეს სახელმწიფოებრივად. Მე არ მაქვს უფლება უკრაინის პრეზიდენტს რაიმე რეკომენდაცია მისცემა მივცე, არჩევან ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელს, მსგავს ფაქტს, რომ ადგილი ქონდა საქართველოში, ჩვენ ყველა გარწმუნებული ვარ პოზიციაზე და ოპოზიციაზე ვიქნებოდი ძალიან მკაცრი ჩვენი ხელისუფლების მიმართ, რომ პასუხი მოეთხოვათ იმ ადამიანისთვის, ვინც მსგავსი ავანტურისტული რუტული ქმედება ჩაიდო. Მე ვფიქრობ, რომ არაფერი რაღაცა განსაკუთრებული ამ წერილში არ არის. Მე გამომდინარე იქიდან, რომ იგი სწორედ უკრაინის ერთ-ერთი ვიტყოდი მნიშვნელოვანი ოლქის გუბერნატორია დღეს, რა თქმა უნდა, უკრაინის პრეზიდენტმა თავის კომპეტენციის ფარგლებში ამაზე უნდა გაამახვილოს ყურადღება. ეს არის მთავრობა და ხელისუფლება, რომელიც პრობლემები შექმნა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, მათ შორის ამ შემთხვევაში უკრაინასთან, და ეს არის მთავრობა და პრემიერ, რომელიც მოუწოდებდა საქართველოს მოქალაქეებს ძალადობისაკენ. ამიტომ ცხადია, რომ მის სიტყვას არავის სერიოზულად არ მიიღებს, თუ თავად პრემიერი არასერიოზული და თავად არის ადამიანი, რომელიც ყველანაირად ქმნის პრობლემებს, ყველანაირად ქმნის წინაღობა და ყველანაირად ხელსუშლის საქართველოს ისტორიაზე გამოიწვევს. Თბილისში ეუთოში ამერიკის, კანადის, ლიტვის, რუმინეთისა და შვედეთის მუდმივი წარმომადგენლები იმყოფებიან. ეს 2008 წლის ივლისის შემდეგ ეუთოში მუდმივი წარმომადგენლების ჯგუფის პირველი ვიზიტია საქართველოში. დიპლომატებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეხვდა. დღეს ეუთოში მუდმივ წარმომადგენლებს შეხვდა ზურა ბაბაშიძეც. რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერის სპეციალური წარმომადგენლის განმარტებით საუბრის ძირითადი ნაწილი საქართველო-რუსეთის ურთიერთობებს დაეთმო. ჩვენ უმთავრესად ვისაუბრეთ საქართველო-რუსეთის ურთიერთობებზე. Კერძოდ იმ პირდაპირ დიალოგზე, რომელსაც ვაწარმოებთ რუსეთთან, ვისაუბრეთ იმის თაობაზე, თუ რა პრობლემებია, რანაირი პერსპექტივებია არსებული რთული საკითხების მოგვარების, არის თუ რაიმე პროგრესი, რა არის მოსალოდნელი შემდეგ ეტაპზე, შემდეგ შეხვედრებზე. Საკმაოდ დიდი ინტერესია მათი მხრიდან, საკმაოდ კარგად არიან ინფორმირებულნი ამის შესახებ, ასე რომ მათი მხრიდან კითხვებიც იყო და შეძლებს დაგვარად შევეცადე, რომ ამეცა პასუხი.
Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა დეპუტატებს მუშაობის 3 წლის ანგარიში წარუდგინა. პატა ზაქარეიშვილის თქმით, ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით არსებულმა ხელისუფლებამ წინა მთავრობებთან შედარებით ბევრი გააკეთა, თუმცა მოუგვარებელი პრობლემები კვლავ რჩება. მათ შორის საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიიდან ადამიანების გადაცება. მინისტრი აქვე აცხადებს, რომ აფხაზეთისა და ცხინვალის მოსახლეობის ნაწილისთვის ევროკავშირი უკვე საინტერესო ალტერნატივაა. მან ხაზი გაუსვა, რომ ოკუპირებული ტერიტორიებიდან საქართველოს ხელისუფლების კონტროლირება ტერიტორიებზე ბევრი ადამიანი სამკურნალოდაც ჩამოდის. პარლამენტში პაატა ზაქარეიშვილის ანგარიშს ოპოზიციონერი დეპუტატები არ დასწრებიან. Sami ce zgâmul băși, ce mai multe muhti naiz, răz vervoa, vermoșeca, samtul xarod desmati probleme mare marto, cine a crezut de bine mare marto etma. Și să bămi să am ponze, ce un dac fost pagam otoiu, de ma ce orișes. Rom martalazda, caușa copatiu, xazis gasturi, de ba de mine bise gata ceva. Ce răz mă uachel, cât isot fei vitar ceva, să dami ane, tu te sulat sarre, să trabă cu amasiera feli, ma de fei dar ceva, dar amodem pute și gamu caus. Da cine gasa cu sami ce zgâmul efectuat mușeops, eurocaușii să dorco misiile să nertat. Magram, isrom, ce un absolut așa șec pe declam tot și rom, camurit sau rodesme, vide conflicte arme, armă guardeba, gata se bebs, am asta vreo nu așa cred. Timitorul s-a pus harod, esi seti sakit hierom, ci na server gasa scot. Ești la vani, ci trude să ți obrobs, na ca ți ales kmevaze. Titkos, ce o le privam, bat, gweca, gweca, a zabulovi se escalația, Indonezia escalația, arteba, romanima, șeleba, saptreșe, odinas, cien stabil urobas. Da, titko s-a mas nevie cuiecta, am arsaravi s-a rutulit, am arsaravi s-a rutulit, am arsaravi s-a rutulit. Magram nișnelovani, am aici pe picrop, s-a mă malu, hedvebze, ca o mahulit, ura treba. Deputatებმა მოისმინეს განათლების სამინისტროს სამწლიანი ანგარიშიც. განათლების მინისტრის მოადგილის ქეთევა ნატრიაშვილის გამარტებით განათლების ხელმისაწვდომობისა და სწავლის მაღალი ხარისხის მისაღწევად სამინისტრომ არაერთი ნაბიჯი გადადგა. გაუმჯობესდა სკოლის უსაფრთხოება და პროფესიული განათლებით უფრო ბევრი ადამიანი დაინტერესდა. პარლამენტში განათლების სამინისტროს სამწლიანი მუშაობის ანგარიშის წარდგენას სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Parlamentul საკუთარი უწყები სამწლიანი ანგარიში ასევე შერიგების მინისტრმა და კულტურის მინისტრის მოადგილემაც წარადგინეს. Სამწლიანი მუშაობის შემაჯამებელი ანგარიში საკმაოდ შთამბეჭდავია, როგორც შეფთანხმდით კომიტეტში მოსმენისას. Შედეგების კუთხით აუცილებლად ხაზგასასმელია ის, რომ განათლების ხელმისაწვდომობა არის გაუმჯობესებული განათლების ყველა საფეხურზე, ზოგად განათლება, პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება. ამ მხრივ აღსანიშნავია, რომ გადაიხედა და გაუმჯობესდა სკოლის დონეზე მაგალითად ყველა ის სერვისი, რაც უსაფრთხო და ხარისხიანი განათლების მიწოდებისთვის არის აუცილებელი. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმოქმნილი ანგარიში არის რამდენიმე ისეთი საკითხი, რომელიც რეალურად არ განხორციელებულა, რაც იმას გულისხმობს, რომ განათლების სამინისტრო აღმასრულებელ ხელისუფლება ცდილობს შეცდომაში შეიყვანოს საკანონმდებლო ორგანო და თავისთავად თითოეული ამ საკითხის შეუსრულებლობა პირდაპირ აისახება საგანმანათლებლო სისტემაზე. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ კახეთის პოლიციის დეპარტამენტისა და საგარეჯოს რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად 37 წლის მამაკაცი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდები დააკავეს. პოლიცია მისი პირადი ჩხრეკისას 26 აბი ნარკოტიკული საშუალება სუბოქსინი ამოიღო. თბილისში კედიას ქუჩაზე ერთი პირი დავაკავეთ, რომლის პირადი ჩხრეკისას განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ბუპრენორფინის შემცველი 26 აბი სუბოქსინი ამოიღო. Დაკავებულს ნარკოლოგიურ შემოწმების შედეგად მარიხუანას მოხმარების ფაქტი დაუდგინდა. Იგი აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. Ეგვიპტეში ავიაკატასტროფისას დაღუპულთა ცხედრები რუსეთში გადაასვენეს. იდენტიფიკაციის პროცესი დღეს დილიდან დაიწყო. რუსეთის სამგზავრო თვითმფრინავმა ეგვიპტეში კატასტროფა 21 ოქტომბერს განიცადა, რასაც 224 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულთა უმრავლესობა რუსეთის მოქალაქეა. თვითმფრინავი შამ ელ-შეიხიდან სანქტ-პეტერბურგის მიმართულებით ადგილობრივი დროით 6:51 აფრინდა და კავშირი 23 წუთში გაწყდა. ბორძე 224 ადამიანი, მათ შორის 217 მგზავრი და ეკიპაჟის 7 წევრი იმყოფებოდა.
Turcatii sa parlamentul arceunepșii martuali partia liderul Scotland's premier ministru Ahmed Davidoglu, Hardam Cerebs, Camargeba, Ucamiu, Lotsam, Bolohuti, Twis, Camalobași sa parlamentul arceunepșii turcăci, Ucambeored, Kaimarta. În arceunepșii turcatii sa martuliano bisada, Kamitarebis partia, Mumbrovle sobismo, Baba Verșeslo. Prin noiembrie, Chatarebuli arceunepșii de Gabitki, Erdoganis partia, Mumao, Sakanum de Blor, Ganașu, Mumbrovle sobis, Sheknastam, Taurobis, Pormireba, Șestzeleps. Martolma partiam gaimarjua Azerbaijanis sa parlamentul arceunepșit Ilham Aliyevis, ahalma Azerbaijanma asosta hutis arceun olkidan, samusta tertmeci gaimarjua, ormusta or olkshikit anmateba stamuk i debelma candidatema miahces. Sua partia biki milimedjilishi tormet mandat smireben deputati gahta Azerbaijanis piroli ledi Mehriban Aliyevats. Electoratis activobam arceunepze ormusta hutmet inteli shudi procenti shiadgina. Aha, că s-a interesat pe biromalit palitra TV Zegarcelda. Olazest rapi momsa horeba vergaige maratonietu supris momsa horeba. Olazest rapi mintane bisause langrebit magideb șorisise ostatura dacrienrom, helida naraperi uardebat. Titkmis daugerebelia, magram X sadat qavilebis uazisia, chota khnis tsin udabno iqo. Udabno Atakama, soplios qolaze mshrali adgilia. 1000 kilometrze gadaqemuli udabno Chiles chiloetidan Perus samkhretamde mdebarobs. Udabno zogert natselshi tsvima arastros modis. Shesabamisat misi zedapiri erozirebuli da gadamkhmaria. Tumtsa tu akhla Chileshi moxtebit, uzarmazari udabnos natslot ik namduli uazisi dakhvtebat. Gazapqulze mosulma gadaugebelma tsvimema tslobit gamkh Qavilebis teslebi gaaghuva da gadamkhmari niadagi qavilebis khalitsha dakcia. Ukanasqneli 20 tsilis ganmalobashi pirvelad asetma ukhma nalekma udabnoshi mravalferovani qavilebi gaachina. Da bolos dghis kho ambebi. Akhali Zelandia msoplio chempionia. 31 oktobrs Londonshi Tik nemze gamartul rugby-ul msoplio tasis finalul matchi Ahali Zelandiis nakrema Australia da amartsxa da planetis utzlieresi nakrebis tsodeba kidev 4 tsili cheinarchuna. All Blacks-ma metokes angarishit 34-17 mougoda Rebels-is tas zedized meoret istoriashi ki mesame daeupla planetis momaol pirlobas ki 4 tsilis shemdeg 2009 tsils Yaponia umaspinzleps. Sakartvelos chempionati Kyokushinkai karatashi sportul ghonisiebashi sakartvelos khodas Cotridan, asta samis colis ați otrmut sam de sportsmani monatile obda. Ceci preba cumite sada, catași gogona tada vaștașoris, otria se cobruvic gupis, texmatit anit categoria și cetadam. Gama jobului sportsmene bi sporti se da halgastovis akveta ministrmata, Kyokushin kai karate dos federacis president mada agil toves campione bidanda complecte de basa cartolos na grebi romali sorita texmatia schodesho, categorii sartașoris turnir ze gamova. Șudva noemberski na grebi gundi somhe. De a calca Erevanshi, Sartașorso turnize Iasparezeps. Uahlois periodic karatisteps, sakutrebashi gadaitse mad darbazi sedat oldrura divarji sheben. Sportul sam sahleba sa zalen didi șansi uahlois olimpiade zeuke aria rogut olimpiri sahleba da bunebriuia gua u șansi ro ai mahal gazdebzgan vihilot mamauli olimpiri champion la prizorbi camudina reakidan sportul dahal gazdebzgan în sus cu zalen mișovan titlul championat imacior sahal gazdeba. Abukepșoris. Gunde bi romelic se hlada complexe ba cels, am șegibrit. Monatile obas mi repsoria ta stoc smetel sajta, șoris o aspareze schoada sua categorii șegibre bepși. Zalian mișnulovani arisom, federația sa oxarmate bebi, ce încă o să mocme de Europi campioni. Amitom Zalian Kargi Knebarom, a cam o cotini sportsmeni va gaga, zelune sa se boli tradiția. Sakma odlie tonuri, o monatile oda, sormozat am de sportsmeni, am da complexa. Uirați cineva, el e mai set, soi sunt un miri, da complexa gundida, imedia, i se va sahele sa cartelul da gaute, vica campion. Zezapaciul este taxumetic culoda, tormeti mohna, lakersist inagdek, americis naționaluri, sa calat purtu asociații regularul campionaci, sa cartelul na grabis capitan, ma morigi ședegiani maci gambarta. Pirul noiembrie, spaciul este Dallas Mavericks, Los Angeles, lakersest umrada. Asamit otrhunstat sametit da amartsxam. Dallasi momdono shekhvadras 4 noembrs sakutar moedanze Torontostan gamartavs. Akhla ki nakhot rogori amidi ikneba khval.
Calendarul este informația gămoșe, dar s-a rulat meninul somnii așa, lichut ce bătăm de gămoșe, da, bătăm de gămoșe, da, bătăm de gămoșe.